მივესალმები ჩვენს ფენელს და მაყურებელს. მე ვარ გიორგი გოჩაშვილი, Area.ge-ს პარტნიორებთან ურთიერთობის მენეჯერი. პირობისამებრ ვიწყებთ პოდკასტების ახალ სერიას, რომელშიც დავფარავთ სრულად უძრავი ქონების შესყიდვასთან დაკავშირებულ მთელ პროცესს. დღევანდელ დღეს ამ საკითხებს ასაუბრო ჩვენი სტუმარი იქნება Area.ge-ს ექსპერტი ირაკლი ხირსელი. მოგესალმები ირაკლი. გამარჯობა გიორგი. დღევანდელ დღეს ჩვენ ვიმყოფებით Apex Lisi-ს პროექტზე, რომელზეც გამორჩეული ხედი არის და გსურს რომ ვისაუბროთ დეტალურად პირველ ეტაპზე უძრავი ქონების შესყიდვის, რაც გულისხმობს ლოკაციის შერჩევას. ამასთან დაკავშირებით შენი გამოცდილებიდან გამომდინარე, რომ უკვე რას ანიჭებენ უპირატესობას მომხმარებლები? გამარჯობა გიორგი, კიდევ ერთხელ მადლობა მოწვევისთვის, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. ესე იგი, რაც შეეხება შენს კითხვას, პირველ რიგში ჩემს გამოცდილებას მოგიყვები იმასთან დაკავშირებით, რომ ასე ცალსახად წინასწარ მოხმარებლის კლასიფიკაცია ჩემი აზრით სწორი არ არის. მოხმარებლის იდენტიფიცირება უკვე მასთან დიალოგში შესვლის დროს ხდება. უნდა დაუსვას სწორი დამაზუსტებელი კითხვები, რათა გაიგო თუ რა უნდა, სად უნდა უძრავი ქონების შეძენა და რა მიზნობრიობით უნდა უძრავი ქონების შეძენა. ახლა თემა რომ ცოტათი უფრო ჩავშალოთ, მე გამოვყოფ სამ ძირითად ტიპს მომხმარებლის, რომელიც ყველაზე ხშირად მოგმართავს ჩვენ უძრავი ქონების შეძენის მიზნით. ეს არის პირველ რიგში მომხმარებელი, რომელსაც ყავს ოჯახი, რომელსაც ყავს ბავშვი. რა თქმა უნდა, ლოგიკურია, რომ მისთვის მნიშვნელოვანი იქნება აი ეს ასეთი გარემო, ხედები თავისთავად, რეკრეაციული ზონები, პარკი, სასეირნო ადგილები, საპიკნიკე ადგილები, რა თქმა უნდა, ტრანსპორტაბილურობას დიდი მნიშვნელობა ენიჭება. შესაბამისად, ბაღებიც უნდა იყოს ადგილზე, სკოლები უნდა იყოს ადგილზე, რა თქმა უნდა, გასართობი დაწესებულებები, კაფე, ბარი, რესტორანი თავისთავად. და შესაბამისად, ანუ აი, რადგან ახლა ჩვენ ლისის ტერიტორიაზე ვართ, პირველი ლისი მახსენდება ამ გავსი ლოკაცია და შესაბამისად, მე უკვე შეგვიძლია კრწანისისკენაც გადავინაცვლოთ, შეგვიძლია თუნდაც ბაგები, ზემოვაკე კუსტვის მონაკვეთი და ასე შემდეგ. ეს არის პირველი ტიპი მომხმარებლის. ანუ მეორე ტიპი არის ახალგაზრდა ოჯახი. ახალგაზრდა ოჯახში შეგვიძლია ჩვენ მოვიაზროთ შედარებით უფრო ეკონომ სეგმენტზე გათვლილი ლოკაციები. კერძოდ ეს შეგვიძლია დაოსახელოთ ჩვენ ორთა ჭალა, რომელიც კრწანისთან ახლოს არის და შესაბამისად რეკრეაცია, პარკები და სასეირნო ადგილები პრობლემა არ არის არანაირი. ასევე ამ ბოლო დროს აქტიურად შემოდის მოთხოვნა სამგორის ტერიტორიაზე, სადაც ანუ ინფრასტრუქტურის განვითარება ძალიან აქტიურად მიმდინარეობს, ფაქტობრივად უკვე სრულყოფილი არის. და შესაბამისად შედარებით უფრო ეკონომ სეგმენტზე არის გათვლილი აღნიშნული. დიახ, ესე იგი, მესამეს რაც შეიძლება, შესაბამისად ჩვენ უკვე ვისაუბრეთ ოჯახზე, ვისაც ბავშვები ყავს, ვისაუბრეთ ახალგაზრდა ოჯახზე და უკვე გადავდივართ იმ პიროვნებაზე, რომელსაც ხშირად უწევს ქალაქის ცენტრში სიარული, ასე რომ ვთქვათ, შეხვედრებზე, ბიზნეს შეხვედრებზე და ასე შემდეგ. და მისთვის ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული არის ვაკე საბურთალოს რაიონი, რადგან ანუ ფაქტობრივად ეს ბიზნეს შეხვედრები და ბიზნეს გარემო ორიენტირებული არის თითქმის სრულად აი ამ ლოკაციაზე. ვაკე საბურთალო აქტუალობას არ კარგავს მუდმივად, ესე იგი აქტუალურია. დროსა და სივრცეში აქტუალურია. ჩვენც რომ ვუყურებთ ხოლმე ძირითად შემთხვევაში, ახალი პროექტების უმრავლესობა არ შემილია რა დაკეთახმოს, ძირითადად ორიენტირებული არის იმ ლოკაციებზე, რომელიც შენ ახსენე. ერთის მხრივ ეს არის ლისის ტერიტორია, სამგორის ტერიტორიას მათ შორის საკმაოდ აქტიური არის და დიდი დიღმის ტერიტორიაც. აქვე ირაკლი, მინდა რომ ვისაუბროთ პოსტპანდემიურ პერიოდზე. ბევრჯერ იქნა ეს საკითხი განხილული მრავალ ფორმატში, მაგრამ კიდევ ერთხელ მინდა რომ შევახოთ, რამდენად ვთქვათ შეიცვალა მომხმარებლის მოთხოვნები პოსტპანდემიურ პერიოდში. რა თქმა უნდა, პანდემიამ იმოქმედა, შესაბამისად აი ამ რამდენიმე წელმა, ორი წელი დაახლოებით, ნათლად დაგვანახა იმ საჭიროება, რომ მომხმარებელს სურს სივრცე, მომხმარებელს სურს ხედი და მომხმარებელს სურს, რომ სახლში რომ მოვა, საღამოს გაისეირნოს, ისევ რეკრეაციას ვეხები, ისევ პარკს, სასეირნო ადგილებს. შესაბამისად, ანუ პანდემიამ ნათლად დაგვანახა ისეთი ლოკაციების არსებობის აუცილებლობა, როგორიც არის, ისევ გამეორდები ლისი, წანისი, ბაგები და მას შემდეგ, ანუ შესაბამისად ამ ლოკაციებზე უნდა იყოს ინფრასტრუქტურა განვითარებული, ტრანსპორტაბელურობა შესაბამისად უნდა სრულყოფილებამდე იყოს მიყვანილი, სკოლები, ბაღები, მოკლედ ანუ იმის თქმა მინდა, რომ
ყველაფერი ერთად უნდა იყოს მსგავს ლოკაციაზე. თალსახად გვაქვს იმის ტენდენცია, რომ მომხმარებელი უპირატესობას ანიჭებს თბილისის შემოგარენში და პერიფერიულ ნაწილებში, იმ ტერიტორიებს, სადაც სწრაფად მზარდი ინფრასტრუქტურა არის, ასევე სადაც ეკოლოგიური გარემო შედარებით სუფთა არის, ეს გამოიკვეთა ჩვენს შორის კომუნიკაციაში. ყველაზე მეტად. ირაკლი, ასევე მინდა რომ შევეხო ბინების საინვესტიციო შესყიდვის პოტენციალს, ესეც თქვათ მომხმარებლებში ერთ-ერთი ყველაზე აქტიური კითხვა არის ხოლმე. რაც შეეხება ინვესტიციას და ინვესტიციის კუთხით, მე შემიძლია გამოვყო ორი ძირითადი მიმართულება. ეს არის უბრალოდ იყიდე და შემდგომში უფრო ძვირად გაყიდე, იყიდე გაყიდოს ეძახით, ასე რომ ვთქვათ, და იყიდე გააქირავე. ჯერჯერობით დავიწყოთ იყიდე გაყიდეთ. აი ამ მიმართულებით ყველაზე პოპულარული ლოკაციები არის ის, ბოდიში, რომელიც ამ ეტაპზე ვითარდება, ანუ განვითარებადი ლოკაციები. ამ განვითარებადი რატომ არის ახლა პოპულარული გეტყვით? რადგან შედარებით უფრო დაბალფასად შეიძლება აქ უძრავი ქონება შეიძინაო და შემდგომში უკვე ინფრასტრუქტურა რო განვითარდება, გარშემო აშენდება ყველაფერი ას დაგეგმილი არის, საკმაოდ უკვე ძვირად შეიძლება გაყიდო და დიდი მოგება ნახო. ეს არის იყიდე გაყიდეს მთავარი ძირითადი პრინციპი ინვესტორებისთვის. რა შეეხება იყიდე და შემდგომში გააქირავეს, ეს ცალკე ჩასაშლელი თემა არის, რადგან ანუ აქ უკვე ხვდებით ჩვენ სხვადასხვა სეგმენტს. ეს იქნება სტუდენტი, პოტენციური დამქირავებელი, სტუდენტი იქნება, ეს იქნება ოჯახი, სტანდარტული ტიპის ოჯახი, ან უცხოელ ტურისტებზე გათვლილი ინვესტირება. რა შეეხება სტუდენტებს, ანუ სტუდენტმა რომ იქირაოს უძრავი ქონება, საჭირო არის რომ აუცილებლად მის გარშემო ტრანსპორტის პრობლემა იყოს მოგვარებული. და საქართველოში ცალსახად საერთაშორისო სტუდენტების რაოდენობა წლიდან წლამდე იზრდება. კი, კი, გეთანხმები, შესაბამისად, უფრო აუცილებელიც მე ვიტყოდი რომ არის მეტროს ქონა ახლომახლო შენ საცხოვრებელ ადგილთან. შესაბამისად, ანუ სტუდენტებზე თუ გაქვს აქცენტი, უნდა მიაქციო ამ გარემოებას ყურადღება. რა შეეხება უცხოელ ტურისტებს, აქ არის ორი განშტოება, უცხოელი ტურისტი ჩამოდის აქ რამდენიმე დღის, თუნდაც ერთი კვირით, რომ დაათვალიეროს თბილისი, საქართველო, ამ შემთხვევაში თბილისზე გვაქვს საუბარი, და ჩამოდის აქ ბიზნეს ვიზიტით სამუშაოდ, თქვათ 6 თვე, 1 წელი, 2 წელი. მაგალითად, თუ უცხოელი სტუმარი ჩამოდის აქ დასათვალიერებლად ღირს შესანიშნაობების, უმჯობესი არის რომ ავირჩიოთ ქალაქის ცენტრი ინვესტირებისთვის და ავირჩიოთ უფრო ძველი თბილისისკენ არსებული ლოკაციები, რადგან მათ უყვართ ფეხი ციარული და ურჩევნიათ რომ მათი სახლის გარშემო იყოს ისეთი ობიექტები, რომ აი გავლენ, შემოივლიან, არ დაკარგონ შეზღუდული დრო, რომელიც აქ ქვეყანაში დასათვალიერებლად. რა თქმა უნდა. რაც შეეხება მეორე ტიპს, ეს არის უცხოელები, რომლებიც ჩვენთან ჩამოდიან სამუშაოს, თუნდაც ბიზნეს ვიზიტებზე უკვე დიდი ხნით, 6 თვე, 1 წელი, 2 წელი. მათი გემოვნებიდან გამომდინარე, მე შემიძლია გითხრა, რომ ანიჭებენ ეკომეგობრულ გარემოს ძალიან დიდ უპირატესობას. რა თქმა უნდა, ანუ ცენტრიც ძალიან ხიბლავთ, მაგრამ მინდა გითხრა, რომ ტენდენცია არის ისეთი, რომ გადიან ქალაქიდან ცოტა შორს, მაგრამ მაინც არიან ქალაქში. შესაბამისად, შემიძლია თქვა მათთვის ერთ-ერთი პოპულარული ლოკაცია, რა თქმა უნდა, არის ლისი, არის წანისი, არის ვაკე და საბურთალო. ირაკლი, ჩვენ უძრავი ქონების ექსპერტები ძირითად შემთხვევაში ყოველთვის უყურებთ ხოლმე ბაზრის ტენდენციას, თქვათ, სად არის ყველაზე აქტიური მოთხოვნა გაქირავების ან გაყიდვის თვალსაზრისით და ასე შემდეგ. წლიდან წლამდე ვაკვირდებით ტენდენციებს, როგორ იზრდება ღირებულება და ასე შემდეგ. მომხმარებლისთვის არსებობს რაიმე ისეთი მეთოდი, რომლითაც მას შეუძლია მარტივად შეაფასოს უძრავი ქონების პოტენციალი, რომლის შეძენასაც გეგმავს? რა თქმა უნდა, არსებობს მეთოდი, უმთავრესი მეთოდი ჩვენ ვართ. ჩვენ დავეხმარებით მომხმარებელს ნებისმიერი უბნის ანალიზში, შესაბამისად თავისუფლად შეუძლია რომ გვენდოს, ჩვენ დაუთვლით ხარჯებს, ჩადებს ინვესტიციას და რა თქმა უნდა შესაბამისად მოგებასაც ნახავს. მაგრამ არსებობს ძალიან მარტივი ხრიკი, შეუძლია გამოიყენოს საიტები, საქართველოს არსებული საიტები, ყველასთვის რა თქმა უნდა ხელმისაწვდომი არის, შევიდეს საიტზე, პირობითად ნახოს თუ მაგალითად ორთაჭალაში რა ფასად იყიდება ბინა, შემდგომში იგივე უბანზე მოძებნოს თუ რა ფასად ქირავდება და ესეთი ძალიან მარტივი კალკულაციით, რა მარტივი კალკულაციას იმიტომ ვიძახე რომ მათემატიკა დიდად არ მიყვარს, მარტივი კალკულაციის შედეგად არაფერი რთული არ არის მაგაში, ნახავს თუ რა თანხა უნდა ჩადოს უძრავ ქონებაში რომ უმოკლეს პერიოდში გავიდეს უკვე მოგებაზე.
მადლობა ირაკლი, ზოგადად დავფარეთ ყველა საკითხი, მაგრამ გამომდინარე იქიდან რომ ლისზე ვიმყოფებით და კონკრეტულად Apex Lisi-ს პროექტზე ვიმყოფებით, ხომ არ შეგვიძლია გვესაუბრო ვთქვათ რა არის ლისის უპირატესობები, რა გამოარჩევს ამ ლოკაციას სხვა უბნებთან შედარებით? უპირველეს ყოვლისა ხედი თავისთავად, ასევე წვანე ზონების უხვი რაოდენობა, შეგიძლია გახვიდე ნებისმიერ ადგილას ასეირნოთ, შეგიძლია საპიკნიკეთ გახვიდე, თუნდაც ექსტრემალური სპორტის მოყვარულ მოხმარებელს შეუძლია გამოიყენოს რელიეფის უნიკალურობა და ელემენტარულად დაუნჰილს რომ ეძახიან, დაეშვას ველოსიპედით, ოფროუდი, მანქანი და მოკლედ ძალიან ისეთი ფართო არჩევანი აქვს აქტივობების. რაც შეეხება ლისს და კონკრეტულად თუნდაც აპექს, ან ძალიან პოპულარული არის ამ ეტაპზე ისეთი კომპლექსები, რომელიც არის ეგრეთ წოდებული close gate კომპლექსები, ანუ დახურული კომპლექსი, რაც მოიცავს all in one tips. შესაბამისად, აქ არის მარკეტი, აქ არის აფთიაქი, ეს არის დახურული ეზო, გაქვს უსაფრთხოების გარანტია და უსაფრთხოების შეგზნება. შესაბამისად, ინფრასტრუქტურაც უკვე განვითარებულია, ფაქტობრივად სრულყოფილებამდე არის მიყვანილი, ასევე ტრანსპორტაბელურობის მხრივაც არანაირი პრობლემა არ არის. და შესაბამისად, აი გაუსის სახის ლოკაცია არის ჩემი აზრით იდეალური. ქალაქის ცენტრთან სიახლოვეს, მათ შორის ერთ-ერთი დადებითი თვისება არის ამ ტერიტორიის. ხარ მაღლა ქალაქიდან შორს, მაგრამ ამავდროულად ქალაქის ცენტრში. მადლობა ირაკლი სტუმრობისთვის. გემშვიდობებით ორი კვირით და დაგიბრუნდებით უკვე ახალი თემით მომდევნო პოდკასტების სერიებში. მადლობა.